დღეს ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილის სტუმარი გახლავთ ანალიტიკოსი დემურ გიორხიძე. ბატონო დემურ, დიდი მადლობა რომ მონახეთ დრო და მოხვედი და როგორ თემით მინდა დავიწყო ჩვენი საუბარი. მაშინ როდესაც ჩვენ ის იყო, აგვეგონა რომ დასრულდა პროცესი ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ახლო აღმოსავლეთში და სირიაში მხარეებმა გადაინაწილეს თავიანთი გავლენები და სირიის ტერიტორიაც, მაგრამ მოხდა ისე რომ ისრაელმა დაბომბა დამასკოში ხანამობერ თავდაცვის შენობა ხან გენშტაბის ყოველ სამხედრო ასე ვთქვათ სტრუქტურები, ოღონდ ამას წინ უძღოდა დრუზების ერთ-ერთი მოსახლე ხალხის სირიაში სირიის ხელისუფლების მიერ დევნა და მათზე თავდასხმა. ამ დროს, როდესაც ჩვენ ხედავდით, რომ თითქოს სამხრეთ კავკასიაში, აზერბაიჯანსა და რუსეთს შორის ურთიერთობის დაძაბვის შემდეგ, აი ამ ცეცხლის, ასე ვთქვათ, სიმძიმემ უკაცრავად რაღაც დაფრინავს. ცეცხლის სიმძიმემ უნდა გადმოენაცვლა სამხრეთ კავკასიაში, ისევ დაიწყო ერთგვარი არეულობა სირიაში. რა კავშირი აქვს ამ პროცესებს და როგორ შეიძლება, რადგან შეიძლება გამოვიტანოთ თუ კი მათ ერთ კონტექსტში განვიხილავთ? მივესალმები თქვენს მაყურებელს. მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ ყველაფერი ეს ერთი ჯაჭვია. და ყველაფრის სათავე უკრაინაში მიმდინარე პროცესებშია, რადგან იქ უკიდურესად რთული მდგომარეობა ფაქტობრივად პოკროვსკთან და მიმდებარე ფრონტის ხაზებზე, მათ შორის ხარკოვის ოლქში და ასე შემდეგ 10,000-ობით უკრაინელი ფაქტობრივად ეგრეთ წოდებულ ტომარაში მოქცევის საფრთხის წინარეა და ამდენად თქვენ ნახეთ 2 დღის უკან ცნობილი ინგლისელი ჟურნალისტის სტატია დაუდემე, რომელიც პირდაპირ ამბობს უკრაინაში კატასტროფისკენ მიდის საქმე და ნატო უნდა ჩაერიოს და მთელი მსოფლიო სისხლში ჩაახშოს, წინააღმდეგ შემთხვევაში დასავლეთი იღუპება. დიახ, და ამის შესახებ, როდესაც მე თქვენს და სხვის გადაცემაში წლებია ვსაუბრობ, ლამის პორტარტული შპიონად გამომაცხადეს. თქვენი უდიდესი მადლობა თქვენს მაყურებელს, 10,000-ობით ადამიანი უყურებს, მართალი 1-2-20 გამოჩნდება, რომლებიც საწოდავ დღეში არიან და კომენტარებს აკეთებენ, მაგრამ მე ძალიან მიჭირდა იმ შეფასებების გაკეთება, მაგრამ მე ნებაყოფლობით ვარ ამ საქმეში და ჩემი ერთადერთი ვალია, რაც მე ჩემ თავს დაუცახე, ისე რომ ავწერო სიტუაცია როგორც არის, რა მომწონს მე, ვინ არის კარგი, ვინ არის ცუდი, ეს მეათეხარისხოვანია. უკრაინა მთავრდება, თუმცა უკრაინის რესურსი ამოწურული არ არის და ბოლო უკრაინამდე წარმატებით განხორციელდება საომარი მოქმედებები. აი ამ ამბავში დროის მოგებას ცდილობენ, რა თქმა უნდა, ევროპაში, იმიტომ რომ გერმანია გამოკვეთილი სახით ემზადება ომისათვის და ეს დაფარული უკვე არ არის. თავის დროზე მე ვწერდი, რომ ნატო და გერმანია, ევროკავშირი იქნება უკანასკნელი სტადიის უკრაინა რუსეთის წინააღმდეგ გამოყენება. ირან-ისრაელის 12 დღიანი ომი შეჩერდა მხოლოდ იმის გამო, რომ ეს ისრაელის ხოვნა იყო ამერიკელებისადმი, რადგან არანაირი რესურსი უკვე გაგრძელების აღარ გააჩნდათ. ეხლა უკვე ცნობილი ინგლისურ გამოცემებში დაიბეჭდა თუ რა ბაზები გაუნადგურა ირანმა და კიდევ რომ ბალისტიკური შეტევები გაგრძელებული იყო, ალბათ ისრაელის საქმე ცუდად იყო. მაგრამ ეს არის სულის მოთქმა. ამერიკელებმა გააკეთეს ის, რაც გააკეთეს, ჩვეულებრივი ამერიკული შოუს სახით გაკეთდა ყველაფერი და ეს შოუ გრძელდება ჯერჯერობით, მაგრამ ყველა პარამეტრით ახლო აღმოსავლეთში სიტუაცია არ შეჩერდება. მათ შორის, როგორც კი ისრაელს მოამარაგებენ, იგი კვლავ განაახლებს ირანთან დაპირისპირებას. ბატონო დემურ, უკრაინისთვის შეერაღება არ აქვს. საიდან აქვს მაშინ ისრაელისთვის? ეხლა მოდით უნდა ჩავხედოთ ჩვენ სამხედრო კომპლექს შეერთებული შტატებისა. მე როდესაც ავწერე საკმაოდ ხანია, რომ ნეოლიბერალ
ლიბერალურმა პოლიტიკამ, რომელიც გლობალისტური ელიტების მიერ იყო ინიცირებული, დაწყებული რეიგანის პერიოდიდან, როცა აიფარეს აბსოლუტურად პოლიტიკური პროფანი, მაგრამ ნეოკონსერვატორებმა აიფარეს და დაიწყეს დერეგულაცია და ასე შემდეგ. მიზანი იყო სწორედ ის ტრანსნაციონალური კორპორაციების ჩამოყალიბება სახელმწიფოში, მოიშალა ანტიტრესტული კანონმდებლობა, კონტროლი და ასე შემდეგ და როდესაც პრობლემები გაუჩნდა დასავლეთს, აღმოჩნდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მრეწველობა, სამხედრო კომპლექსი არ არის მზად იმისათვის, რომ უცებ გადაეწყოს. რატომ? ყველაფერი კერძო სახელმწიფოებრიობის შემდეგ კერძოს ხელშია, კერძოს კი თავისი რომ იტყვიან ინტერესები აქვს, მისთვის ინვესტიციებს განახორციელებს რაკეტების წარმოებაში, მაშინ ეს რაკეტები მოხმარებული უნდა იყოს საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში, რომ თანხის ამოღება შეიძლებადეს. თუ მეორე მსოფლიო ომის პერიოდში ყველაფერი ამერიკის ხელისუფლების კონტროლ ქვეშ იყო და ის მათ მობილიზაცია ფანტასტიკურად გააკეთეს ყველაფრისა, დღეს ამ მობილიზაციის გაკეთება მას არ შეუძლია. აქედან გამომდინარე, ამერიკის სამხედრო რეზერვებით შეზღუდული აღმოჩნდა და მას უბრალოდ არ შეუძლია გასწდეს ამხელა ხარჯს ერთი მხრივ უკრაინაში და მეორე მხრივ ახლო აღმოსავლეთში ისრაელი. მე მინდა ძალიან ყურადღებით შევაფასოთ ის, რასაც ვამბობ, იმიტომ რომ ყველა სიტყვას თავისი დატვირთვა აქვს. ისრაელი არ არის კლასიკური გაგებით სახელმწიფო, ეს არის პროქსი სახელმწიფო, შექმნილი გარკვეული მიზნით, გარკვეულ მიზანს უნდა ემსახურებოდეს. და ეს ხდება ისრაელის არსებობის პირობებში რაიმე სტაბილურობა ახლო აღმოსავლეთში გამორიცხულია, იმიტომ რომ სტაბილურობისთვის არ არის ის შექმნილი. ის შექმნილია სწორედ იმ დასავლური ინტერესების გასატარებლად და თქვენ წარმოიდგინეთ, საკმარისია შეერთებული შტატების დახმარება ოდნავ მაინც შეჭერდეს ისრაელისადმი და ისრაელი უბრალოდ წინააღმდეგობის გამწემი ვერ იქნება. ასე რომ პრობლემა არის ანუ არჩევანი უკრაინასა და ისრაელის შორის გაკეთდა ისრაელის სასარგებლოდ ამერიკის მხრიდან. გაკეთდა იმის გამო, რომ აბსოლუტურად სწორად გააკეთეს ამერიკელებმა, რომ ამ ეტაპზე მათთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ახლო აღმოსავლეთი ვიდრე ევროკავშირის უსაფრთხოება. ვიდრე ევროკავშირი, იმიტომ რომ მოდით დავალაგოთ რატომ არის ეს, რა შეძულდა ახლა ამერიკელებს ევროპა, თუ ბოლო-ბოლო მთელი ამერიკა ევროპიდან წარმოქმნილი კულტურაც არის და სახელმწიფოც არის, ხომ? არა, უბრალოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მიზანმიმართულმა პოლიტიკამ ევროპაში მოიყვანა ის ხალხი ხელისუფლებაში, რომელმაც გაანეიტრალა კლასიკური ევროპა, ეს მებრძოლი, რომ იტყვიან ცივილიზაცია, რომელიც ბოლო 400 წელია განაგებს ფაქტობრივად მსოფლიოს, ხო სწორია? განეიტრალებული იქნა თავიდან ბოლომდე, გადავიდნენ შეერთებული შტატების პოლიტიკის მომსახურების რანგში და აგრეთვე ის გახდა პოლიტიკური პერიფერია. ერთადერთი დანიშნულება, რაც ევროკავშირს დარჩა, ეს არის ჯერ კიდევ მაღალი ბაზარი, ანუ მოდით ასე ისეთი, რომელსაც წყვილობით უნარიანი ბაზარი ჯერ კიდევ, თუმცა დიდი საფრთხე აქვს, რომ შუა საუკუნეების მდგომარეობას დაუბრუნდებიან, ანუ ჭარბმოსახლეობას და სიღარიბეს, თუ ასე გაგრძელდება. მაგრამ არა ევროპის აბორიგენი მოსახლეობის ხარჯზე არა, ეს ცალკე თემა, ეს ცალკე დიდი პოლიტიკა, რომელიც უკვე გაცხადებულია, რომ მიმდინარეობს ევროკავშირის და მთლიანობაში ევროპის თეთრი მოსახლეობის ჩანაცვლება მიგრანტებით. და ამ პოლიტიკის შედეგია ის, რაც საქართველოში ხდება. ესე იგი, პერიფერია გახდა, იქ
უახლოესი 30-40 წელი არაფერი არ მოხდება. უახლოესი 30-40 წელი მსოფლიო პოლიტიკა კონცენტრირებული იქნება ახლო აღმოსავლეთ, სამხრეთ კავკასია, შუა აზიაზე. აი, მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრი. ეხლა უკვე ეს აშკარად გამოკვეთილია, როცა მე წლების წინ დავწერე ეს და დავწერე ის, რომ გლობალური სამხრეთის როლი იცვლება თქო, სერიოზულად არ მიიღეს რა ინდოეთი, რის ინდოეთი და ასე შემდეგ. აი ჩვენ მოხდით პირველად მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრში და ამისთვის ქართული ხელისუფლებები აბსოლუტურად მოუმზადებელი აღმოჩნდა ხალხიც მენტალურად, იმიტომ რომ ეს ხალხისადმი პრეტენზია კი არ არის, იმიტომ რომ საქართველოში ინტელექტუალურმა ელიტმა, პროფესიონალებმა, რომლებიც ამა თუ იმ დარგისა უნდა იყვნენ ამ კრიტიკულ სიტუაციაში წინა ხაზზე და განსაზღვრავდნენ, აანალიზებდნენ მდგომარეობას, მომსახურების როლი აიკიდეს თავის თავზე და გახდნენ უბრალოდ კონფორმისტები, რომლებიც საკუთარი კეთილდღეობისთვის მზად არიან აკეთონ ის, რასაც სამარცხვინოდ ქართული ინტელექტუალური ელიტა აკეთებს დღევანდელ პირობებში, ხო? რაღაც თითო ოროლა გამოვლენებები წარმოიდგინეთ თქვენ მაინც არღვევს, ამჭაობს და ახლა წარმოიდგინეთ თქვენ მთელი ქართული ინტელექტუალური ელიტა რომ იჯდეს და ქვეყნის პრობლემებზე, შექმნილ საერთაშორისო მდგომარეობაზე, საფრთხეებზე ლაპარაკობდნენ. საფრთხეები კი კოლოსალურია. ბატონო, სამხრეთ კავკასია აი სამხრეთ კავკასიაში თუ კი ეს არის ეპიცენტრი, რატომ უნდა იყოს არეულობა? იმიტომ რომ გავლენების გადანაწილება მოხერხდეს ახლებურად და სქემა სტრატეგია რა არის? დასავლეთისთვის ნომერი პირველი პრობლემა არის რუსეთის იზოლაცია. ეს იყო 1857 წელს დაწყებული დიდი თამაშის სახით, big game, რასაც უწოდებდნენ, ბრიტანეთის იმპერიისა და რუსეთის იმპერიის, ორი ყველაზე მძლავრი იმპერიის დაპირისპირება და ის აღდგენილი იქნა თანამედროვე პირობებში, იმიტომ რომ ან იზოლაციაში უნდა მოაქციონ რუსეთი და ჩაკეტონ ჩრდილოეთ ნახევარსფეროში, ჩრდილოეთ ნახევარსფეროში, ისე რომ მას გეოპოლიტიკური ამბიციები დაეკარგოს. ანდა მოხდეს მისი დამორჩილება იმ სახით, როდესაც იგი მისი ხელისუფლება კონტროლს დაექვემდებარება. მაგალითი აქვთ ელცინის ხელისუფლება, ეგრეთ წოდებული გაიდარ ჩუბაისის, ეს იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დამორჩილებული და მარიონეტული ხელისუფლება რუსეთის ისტორიაში და რაღაც მოხდა, რაც დასავლეთმა ვერ გათვალა და გაექცა ხელიდან ეს სიტუაცია. ეხლა მიდის იგივე, რატომ? იზოლაციის შემთხვევაში რუსეთი კონტროლირებადი იქნება და მარიონეტული ხელისუფლება გაუხსნის გზას რუსეთის სიმდიდრეებისკენ დასავლურ კომპანიებს, რომელთა გარეშეც მათ მომავალი ნამდვილად არ აქვს. მის რესურსებს თუ კომპანიებს? დასავლურ კომპანიებს. ნახეთ, ბოლო მაგალითი. ტრამპის სანქციები გამოცხადებული ჩინეთის მიმართ და რუსეთს 18,000 სანქცია ადევს და აი გუშინ მსოფლიო ბანკის ინფორმაცია იყო, ზუსტად ევრონიუსზე გაატარეს ეს ყველაფერი, რომ 2024 წლის მონაცემებით რუსეთი ინარჩუნებს მეოთხე ეკონომიკის მდგომარეობას. წარმოიდგინეთ, იგი 3 წლის უკან არ იყო ამ მდგომარეობაში, სანამ კონფლიქტი დაიწყებოდა, 3 წლის განმავლობაში გადაეწყო და მობილიზაცია, იმიტომ რომ არსებობის საფრთხე შეუქმნეს და მე გეუბნებით ოფიციალურ მონაცემებს. რა თქმა უნდა, რუსეთს სანქციებმა პატარა პრობლემები არ შეუქმნეს, მაგრამ კოლოსალური რესურსის ქვეყანაა, კოლოსალური კორუფციის ქვეშაა და მაინც შეძლო სამხედრო რელსებზე გადაყვანა. თქვენ ნახეთ ჯონსონის სიტყვები, რომელიც ამერიკის სამხედრო კომპლექსს ადარებს რუსეთის სამხედრო კომპლექსს ამბობს და
შეუდარებელია. ნახეთ რუტეს განცხადებები, რომ ღია ტექსტით თქვა, მართალი თქვა, ეს მე ანდრე როცა ვთქვი, არიქა რუსეთუმია, არიქა, კაცო, მე ავხწერ მდგომარეობას, მე არ მაინტერესებს ვინ არის კარგი, ვინ არის ცუდი, მე მაინტერესებს ქართველებმა და საქართველოს ხელისუფლება, ვიცი რომ უსმენენ, ვიცი რომ ყურადღებით არიან, ძალიან არ მოწონთ, მაგრამ მე საუბრობ ძირითადად იმისთვის, რომ დაინტერესებულმა ადამიანმა იფიქროს იმაზე, თუ რა ხდება რეალურად. ესე იგი, ძალიან დიდი ბოდიში რეკლამის გამო მცირე ხით უნდა შევწყვეტოთ გადაცემა, ჩვენ მალე დავბრუნდებით, დაგველოდეთ. ბრუნდებით გამაგრებთ საუბარს ჩვენ სტუმართან, დემურ გიორხეიძესთან ერთად. ბატონო დემურ, რატომ გადაწყვეტა ისრაელმა მაინც აი სიერიშის მიტანა სირიაზე და ასე ტყუილად შერჩა, ტყუილად ხელჩამორთმევა შერჩა ილჰამ ალიევს, ალ-შარას, რომელიც არ მგონია რომ მას დიდი სიხარულით მიიღოს, მაგრამ იძულებული იყო. სწორად რომ გიპასუხოთ, წინა ისტორია უნდა, სულ ახალი ისტორია, როცა ამ სირიის ახალმა ხელისუფლებამ ჭყალებში, რა თქმა უნდა, განაცხადა, რომ ისრაელმა უნდა დატოვოს გოლანის სიმაღლე. სირია. ეხლა გასაგებია, რომ ისრაელის მიზანი არა მარტო ტერიტორიული გაფართოება არის. ის ისედაც გაფართოვდა შვიდდღიანი ომის შემდეგ ის გოლანის სიმაღლეები ესენი და ეს ფაქტიურად დაუსრულებელი საქმეა. პლუს თურქეთს უნდა თავისი სერიოზული ნაწილის მიღება, საუბარია ისრაელის სირიის დაშლაზე. რამდენიმე სახელმწიფოდ. და შემთხვევით არ საუბრობენ იმაზე, რომ ისრაელი შეძლებს ღაზას სექტორის ბოლომდე გაწმენდას და მაშინ იწყება უკვე რეალიზაცია იმ პროექტისა, რომელიც ენერგომატარებლების ტრანზიტს უკავშირდება სირიის ტერიტორიის გავლით. ყატარიდან. დიახ. ეს არის ბლოკირებული დღეს და მე არ მგონია, რომ შესაძლებელი გახდეს ამის რეალიზაცია. ისევ როგორც შეუძლებელია ზანგეზურის კორიდორის ამუშავება, იმიტომ რომ ეს ეწინააღმდეგება უამრავ ინტერესს რეგიონში, ირანის ინტერესს, რუსეთის ინტერესს, ჩინეთის ინტერესს, რატომ? საქართველოში სამწუხაროდ ძალიან ბატონო რა ქვე ვიტყვი და მე აღარ შეგაწყვეტინებ და ასევე არ მგონია ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი იყოს, რომ ამ ხას აკონტროლებდეს თურქეთი და აზერბაიჯანი. საქმე რა შეიცით? თურქეთის მდგომარეობა საქართველოში აი ატროფირებულად კარგადაა წარმოდგენილი. ვიხდით ავანტყოფურა, რომ თითქოს ეს არის ძლიერი სახელმწიფო, რომელიც აგერ დიდი თურანის და პანისლამიზმის აღორძინებას და ასე შემდეგ. ამ დროს თურქეთის სინამდვილეში არის ძალიან მოწყვლადი, ძალიან სუსტი სახელმწიფო, იმიტომ რომ მას ეკონომიკური პრობლემები აქვს. მას აქვს შიგა არასტაბილური მდგომარეობა, მართალია ერდოღანი ახერხებს ამ რეპრესიების გზით, თუ გნებავთ ორი დღის ამბავი, როდესაც სტამბულის სტანი ახერხებს ამ რეპრესიების გზით, თუ გნებავთ ორი დღის ამბავი, როდესაც სტამბულის მერი დაიჭირა და წელიწადი და 8 თვე ციხეში ამყოფებს. არა და ის ახალგაზრდა ენერგიული ოპოზიციონერია და სხვა შორის ჭკვიანია, მაგრამ ერდოგანიც დასასრულია და ის მხოლოდ იმიტომ ტივტივებს ზედაპირზე, რომ ბრიტანული პროექტის ნაწილია. ბრიტანელები იყენებენ მას ახლო აღმოსავლეთში თავისი მიზნების წინ წასაწევად და ამასთანავე პირდებიან, რომ აჰა, დიდი თურანი და გაგიკეთებთ ამას და მოგეხმარებით ამას. ბრიტანელების აყვავებული ჯერ არავის არაფერი არ უნახავს. ბრიტანელები იმდენად პრაგმატული ხალხია და იმდენად რომ იტყვიან თავის ინტერესების პარკლებში მოქმედებენ, რომ თურქეთი გამოყენებული იქნება და მხოლოდ, მაგრამ აქედან არაფერი არ გამოვა. ამიტომ თურქეთი ვერ ხვდება ამას, ერდოღანი ვერ ხვდება. თურქეთს სხვა გზა არ აქვს, ნახეთ. ხო გეცით ბატონო. მოდით ყოველგვარი სიმპათია ანტიპათიის გარშე. თურქეთი ეხლა ძის ორ სკამზე. არც ერთი სკამის უარყოფა მას არ შეუძლია. იგი ძის ამერიკულ სკამზე, სხვა და ძის რუსულ სკამზე.
მიუხედავად ექსცესების, აი თვითმფრინავის ჩამოგდება რაღაცები, ეს იყო ის პროვოკაციები, რომელსაც გაგრძელება უნდა მოყოლოდა, მაგრამ ვერ მოყვა. ამიტომ თურქეთი ორსკამა არის, პლუს ამას უფინანსოდ არის დარჩენილი და პლუს ძალიან ძლიერი ოპოზიცია ყავთ. ზუსტად აი რომ შევადარო, აი მენტალურად რაც ქართული ოპოზიცია ეს LGBT და ეს ზუსტად უარესი, მაგრამ ის პოლიტიკურად ძლიერი ოპოზიცია. თუ ქართული ოპოზიცია პოლიტიკურად ფაქტობრივად საკუთარი თავი განულებული, ვერავის ფულის ხამი გახდა და აბსოლუტურად დაექვემდებარა კონტროლს არაფორმალური მმართველობიდან. თურქეთში ცოტა სხვა სიტუაცია. გასაგებია ერდოგანს ასაკი მოდის და ის ვერც თავისი პარტიით და არც ჩანს ვინმე. რატომ არის ავტორიტარული ხელისუფლებების პრობლემა გადაუჭრელი? იმიტომ რომ ავტორიტეტთან ერთად ყველაფერი კვდება. იქ არ არის პოლიტიკური მემკვიდრეობითობაზე აგებული საღთამაშის წესებზე ყველაფერი. ესე იგი, თურქეთის თემა საქართველოში, აი თითქოს რუსეთის მოწი, აი ახლა შემოვა სამხრეთ კავკასიაში და აზერბაიჯანთან ერთად კიდე გეუბნებით. მე ყველას ვინც ეთანხმება ჩემაც გეუბნებით. ჯერთი აზერბაიჯანი რა სიდიდეა მსოფლიო პოლიტიკაში, რომ ორი სამხედრო გიგანტის დაპირისპირებაში რაიმე მხარე იყოს. მე ვარ შეერთებული შტატებისა და რუსეთის დაპირისპირებას გულისხმობ. მაგრამ ბატონდემურ შეუძლია თუ არა მათ პროვოცირება აზერბაიჯანი ამისთვის უზარმაზარი. მე ალიევისგან გამიკვირდა, რატომ გადადგა მაინც ასეთი მჭრატი. რატომ გადადგა იმიტომ რომ მოდით ასე ვთქვათ ფესვებიდან დავიწყოთ. თუ გახსოვთ ჯერ კიდევ რუსეთის იმპერიის დროს ბაქოს ნავთობის დამუშავება ბრიტიშ პეტროლეუმმა ბრიტანულმა კომპანიამ და მანვე გაიტანა ბათუმი და პირველი გაიტანა და იქ სადაც ბრიტანელები შედიან ისინი მემკვიდრეობით ქსელს აგენტურისა ტოვებენ. ამიტომ თქვა იმისა რომ ბაქოში და ბაქო ყოველთვის იყო დამოკიდებული ბრიტანელებზე, მათ შორის პოსტსაბჭოთა პერიოდში განსაკუთრებით. აი ეს გააქტიურება მოხდა, იმიტომ რომ სამხრეთ კავკასიის არევის მთავარი მიზანი არის როგორმე რუსებს 150,000 კაცი მოაწყვეტინონ უკრაინიდან და გადმოისროლონ დროებით იყოს რაღაც საქმე ის არის რომ რუსეთს თავისუფალი არმია ხო კოლოსალური სახელმწიფო ხო ვერც ერთი ნაწილიდან ის ვერ მოწყვიტავს სამხედრო ჯარებს და ვერ გადმოიყვანს უკრაინაში და სამხრეთ კავკასიაში ჯერჯერობით რასაც ახერხებენ რუსეთი არის თავის მხრივ მე არაერთხელ მithქვამს რომ რუს ხალხზეა დამოკიდებული რუსეთის არსებობა თორემ მაგაზე გამყიდველი ელიტები აი ქართული გამყიდველი ელიტები და რუსი გამყიდველი ელიტები თავის ქვეყნების ბიზაშვილი დეიდაშვილები არიან 10,000-ობით მოხალისე ეწერება მართალია ეს ანაზღაურებადია ომი საომარი მონაწილეობა მაგრამ რუსები მოდიან საკუთარი ინიციატივით და არანაირი ნაკლებობა ხალხისა მაგრამ მოდიან გამოცდილები უკვე ნაომარი ან ჯარში ნამყოფი ხალხი რომლებსაც წარმოდგენა აქვთ ყველაფრისა ხო მაგრამ თავისუფალი ჯარი მას არ აკავს რაკი უკრაინაში შეიქმნა კოლოსალურად ცუდი მდგომარეობა ეხლა ზეწოლა მოხდა სომხეთზეც და აზერბაიჯანზეც თითქოს რაღაც ერთად დააჯინეს აბუ-დაბიში რაღაც მოლაპარაკებები მაგრამ გამორიცხულია მე დავწერე დეტალები ამ შეხვედრისა აზერბაიჯანი ცდილობს ბოლომდე წნეხის ქვეშ ამყოფოს სომხეთი მიიღოს ახალი დათმობები მიიღო 4 სოფელი გადავიდა მის შემადგენლობაში ეხლა ზანგეზურის კორიდორზეა საუბარი მაგრამ სომხები უარს ამბობენ
და ჯერთი სომხების რომც დათანხმდნენ გიუმრის ბაზა განძლიერებულია ახლა სამხედრო თვალსაზრისით იგივეა ცხინვალში და იგივეა აფხაზეთში ამიტომ სამხრეთ კავკასია არის მოხდა კიდევ ერთი რამ რომელიც ქართველებს არ შეუმჩნევიათ რატომღაც ფაქტობრივად აზერბაიჯანელებმა შეეცადნენ მოეტყობინათ რუსები საქმე ის არის რომ კრემინჩუკში უზარმაზარი ნავთობგადამამუშავებელი ხო არ არის 10 და 20 და 100 მილიონიანი საქმე ხო ძალიან ძვირადღირებული საქმეა თან უფლების მოპოვება რომ ნავთობის გადამუშავება შეძლო ეს ცალკე მაგრამ სინამდვილეში ეს იყო ნატოს ბაზა აზერბაიჯანის ფთის ქვეშ რუსებმა დაბომბეს ეს ორივე ეხლა მოხდა ბოლო რაღაცეები და რუსეთის ტერიტორიაზე დაიჭირეს აზერბაიჯანელები რომლებიც დრონებს უშვებდნენ და იმიტომ იყო ახლა სად უკრაინიდან გაშვებული დრონები სადღაც ესე იგი ორენბურგში და გამორიცხულია ხო არ ხდება იქვე ახლო მდებარე როცა ამბობდნენ რომ ეს შიგნიდან იყო დაიჭირეს აზერბაიჯანელური ჯგუფი გასაგებია რომ საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული აზერბაიჯანულმა კრიმინალმა უზარმაზარი რუსეთიდან საკოლმეურნეო ბაზრებიდან ჯერ კიდევ და ეხლა იმ ბაზრებიდან გამოდევნა ყველანი მათ შორის ქართველებიც მათ შორის ვერც ქართულმა კრიმინალმა ვერ შეაღწია იქ რომ სტაბილური თქვა ქართული მწვანილის და სოფლის მეურნეობის პროდუქტები გაეცა აზერბაიჯანელების გარეშე ვერაფერი ვერ ჩადის რუსებიც უკმაყოფილო იყვნენ ამით აზერბაიჯანული დიასპორა უკვე ლობის ფუნქციას ასრულებდა და თავიდანვე ცხადია ბოლომდე კონტროლირებადი იყო აზერბაიჯანის უშიშროების სამსახურების მიერ ამიტომ როდესაც მივიდა გარკვეული თვალსაზრისით რუსები ამაზე თვალს ხუჭავდნენ იმიტომ რომ სამხრეთის კორიდორი აზერბაიჯანზე გადიოდა და ასე შემდეგ მაგრამ გადამწყვეტი აზერბაიჯანის ნაბიჯებში მაინც იყო არა დაბომბა თავისუფალ უზარმაზარი ზარალია აზერბაიჯანისთვის თავარი იყო რომ რუსებმა ბაქოს უარი უთხრეს კავკასიური ბასეინის ბუნებრივი აირისა და ნავთობის ჰაბად ქცევაზე ანუ აზერბაიჯანი რაკი თურქეთი რუსებმა დატოვა მილების ამარა და ჰაბს არ გააკეთებს იქ იმიტომ რომ არ შეიძლება ენდო ასეთ ქვეყანას როგორიც არის ეს საქართველოში მიაჩნიათ რომ ჩვენი ისტორიული მეგობარი იყო თურქეთი და ხანდახან როცა ვეშმაკობდით მოვიდოდა და დაგვაწყნარებდა და ხო და წაგვითაქებდა ცოტა სიყვარულობაში ხო და ეს იცის რამ იცით ეს იცის აზროვნების დეგენერატიზაციამ და გადაგვარებამ იმიტომ რომ მხოლოდ გაუნათლებობაზე შეიძლება იყოს ეს დაფუძნებული თავარი იყო რომ და მესამე ფაქტორი რაც ვაქოს აიძულებს იმოძრაოს მისი ნავთობის მარაგები მალე ამოიწურება მეოთხეზე თუ ვიტყვი მართალია აზერბაიჯანში ახდენს გარკვეული ძალისმიერი მოქმედებებით ოპოზიციის ჩახშობას ალიევი მაგრამ მას ოპოზიცია სინამდვილეში გარეთ ამ მხრიდან აყავთ რომელიც მისთვის ძალიან დიდ საფრთხეს წარმოადგენს ამიტომ ამ ლავირებაში არც თუ დიდი ბექგრაუნდის პოლიტიკურ ბექგრაუნდს გულისხმობ მე ალიევი აიჭრა რომ იტყვიან და დაუშვა შეცდომა სერიოზული ის იქამდეა მისული რომ დასავლურ კვლევით ცენტრებში მე არაერთი ვნახე თუმცა მე თვითონ ეს ეჭვად მქონდა ეხლა უფრო თამამად ვიტყვი რომ აზერბაიჯანს არ დაუკარგავს იმედი რომ მთლიანად წაიღებს სომხეთს და თუკი მე მგონი საქართველოსაც ეკნებათ მათ თავენთი გეგმები რაღაც ნაწილზე ღია ტექსტით ამაზე არ ერთხელ მithkoms ღია მე ძალიან შიგნიდან ვიცნობ აზერბაიჯანულ სიტუაციას ახლა არ დავიწყებ ამაზე საუბარს საიდან და როგორ არა მარტო ქვემო ქართლზეა საუბარი რომელზეც ღიაა საუბარი
აზერბაიჯანში ეს მე არის შეერწები ვარ არაერთხელ მეორე საქართველოს ხელისუფლების უნარო პოლიტიკის შედეგად არა მარტო წაყრუება მგონია არამედ ფულზე გაყიდვა მეკითხო ქვემო ქართლში მიმდინარე პროცესები რომელიც გრძელვადიან პერსპექტივაზეა გათვლილი იმიტომ რომ გასაგებია აზერბაიჯანი ამას ფორსირებას ვერ გაუკეთებს ამ თემას მაგრამ ყველაფერი მიმდინარეობს ისეთი მიმართულებით თუნდაც შეძენა ძალიან სერიოზული განათლებული აზერბაიჯანების შემოყვანა და აქ დაფუძნება ქართველების შეზღუდვა ქვემო ქართლში მათ ვერ გაფართოვდებიან ისინი ვერ თავიანთი კარმიდამოების მეშვეობით და ვერც ბიზნესების თვალსაზრისით. ამიტომ ეს საკმაოდ კონტროლირებადია აზერბაიჯანული მხარი მხრიდან. გასაგებია რომ ქართველების 10 წლეულები უპასუხისმგებლო და დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად ქვემო ქართლში მცხოვრები აზერბაიჯანელების პრეზიდენტი არის არა საქართველოს პრეზიდენტი, არამედ ის ალიევი, რომელიც ბაქოში ზის. ისევე როგორც სამხრეთ საქართველოს სომეხი მოსახლეობის პრეზიდენტი არის არა საქართველოს პრეზიდენტი, არამედ სომხეთში. რატომ? ქართლის ჯერ კიდევ შევარდნაძის დროიდან დაწყებული პრაქტიკაა დანერგილი ეს არის აზერბაიჯანელებისა და სომხების გარიყვა მე გეუბნებით ეთნიკურ სომხებზე მე არ საუბრობ ახლა იმ პრობლემაზე რომელიც ქართულ პოლიტიკაში სადაც არის ეს არის გვარშეცვლილი ადამიანების პოლიტიკა და ასე შემდეგ ეს ყველაფერი არის საქართველოს პოლიტიკის შეცდომები იმიტომ რომ შენ როდესაც სახელმწიფო ხარ შენ ამ ქვეყნის მოქალაქე უნდა აქციო ეთნიკურად ყველა შენი შემადგენელი ნაწილი და ეს სახელმწიფო მათთვისაც უნდა იყოს წარმატების მიღწევის პარლამენტშიც როცა ვიყავი მე ძალიან უხეში ფორმით წავდით მანახეთ მარნეულელების ბიზნესი თბილისში რაც ფლობენ ისინი მანახეთ ახალციხელის სომხების ბიზნესი რაც ფლობენ ისინი საქართველოში მანახეთ თანამდებობის პირები რომლებიც ეთნიკურად სომხები და აზერბაიჯანელები არიან და თავიანთი ნიჭი და უნარით გახსნილი გზა ჰქონდათ რომ მიეღწიათ იმ სახელმწიფოში სადაც ისინი ცხოვრებიან ასეთი სომეხი და ასეთი აზერბაიჯანი შენი მოქალაქეა ბატონო სხვათა შორის მე მახსოვს შევარდნაძის პერიოდში შემდეგ სააკაშვილის პერიოდშიც როდესაც მაჟორიტარები იყვნენ და მაშინ ეს ჩვენი აზერბაიჯანი და სომეხი თანამედროვე დასახლებული რეგიონებიდან იყვნენ დეპუტატები მათ არ იცოდნენ ქართული ენა მათ უმაღლესი განათლება ჰქონდათ მიღებული ნაწილს სომხეთში შესაბამისად ნაწილს აზერბაიჯანში და მათ ადგილებზე საკმაოდ დიდი ფული ჰქონდათ დიდი ბიზნესი მე სხვა მაგალითი არ ჭირდება 4.5 წელიწადი პარლამენტში მე თვითონ მე ორივე მხარესთან ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა როგორც აზერბაიჯანელ დეპუტატებთან მაგრამ ერთი-ორი შემთხვევა იყო იმდენად შეუთავსებლები არიან და იმდენად საშინლად დაპირისპირებული არიან რომ რაღაც საკითხები იყო სადაც სხდომის წამყვანმა უზუსტობები დაუშვა და ლამის აფეთქდა სიტუაცია და იმ წუთში მოგვიწია ყველანაირად ჩაგვექრო ეს ყველაფერი და ეს არის პოლიტიკის სისუსტის შედეგი ამიტომ ეს მე თვითონ ამაქვს ნანახი რამდენად შეუთავსებელი დაპირისპირება არის საქართველოში მცხოვრებ აზერბაიჯანელებსა და საქართველოში მცხოვრებ სომხებს შორის და ბატონო რაღაცნაირად მოახერხებს სამხრეთ კავკასია რო არ გახდეს ცხელი წერტილი თუ არა და რა ტიპის სცენარის განვითარება არის მოსალოდნელი მოდით ახლა პასუხი რომ გამოგვივიდეს ვნახოთ რა მდგომარეობა აზერბაიჯანი მოწყვლადი აღმოჩნდა ფაქტობრივად ერთადერთი შემდგარი სახელმწიფო სამხრეთ კავკასიაში პოლიტიკურად უმწიფარი აღმოჩნდა და შეცდომებზე წავიდა იმიტომ რომ გაყოყოჩდა დიახ
დიახ, გაყოყოჩდა, წარმატებამ ალბათ ასე იცის, ფული უზარმაზარი აქვს, მაგრამ პოლიტიკას ფული არ ყოფნის. რა თქმა უნდა. ბევრი ფული არ ნიშნავს, რომ პოლიტიკაში შენ შეიძლება იყო, თუმცა ალიევი არაერთ კრიტიკულ მომენტში აბსოლუტურად ზუსტად მოქმედებდა, მაგრამ ახლა ზეწოლის ხარისხია ძალიან დიდი და აქ შეეშალა. ფაშინიანი გასაგებია, რომ არის პიროვნება, რომელიც უზარმაზარ უბედურებას დაუტოვებს სომხეთს. მან გააკეთა ის, რაც გააკეთა ზელენსკი. მან დაიწყო სამოციქულო ეკლესიის ეს თემაც რბევა, კიდე გეუბნებით ახლა ჩვენ მე ერთ-ერთ გადაცემაში ღია ტექსტი თქვი, ძალიან მოგზალებით მიმართე საქართველოს საპატრიარქოს, რომ შემდეგი იქნება საქართველოს საპატრიარქოზე უდიდესი დარტყმა. და ეს დარტყმები ეს დარტყმები უკვე საკმაოდ დიდი ხანია ხორციელდება, მაგრამ ეს ძლიერი ინსტიტუტი იყო ყოველთვის, თუმცა პრობლემები აჩენს პრობლემებს და თუ ფაშინიანმა შეძლო ამ მართლა და ძველი ეკლესიის დამორჩილება, უკრაინამ ფაქტურად გაანადგურა მართლმადიდებლობა, მათ შორის ახლა შეუტია უკრაინის მართლმადიდებლურ ეკლესიასაც. ის კი იმას, რომელიც გამოიყო რუსულს და ძალიან ცუდად შეუტია. და მსოფლიოს საპატრიარქოს დაექვემდებარა. მე მაქვს პოჩაევის ლავრა ნანახი, იმიტომ რომ სულ ახლოს მქონდა იქ რაღაც ურთიერთობები გამოუგნებელი მასშტაბისა. მე მახსოვს როცა მივდიოდი ეგრეთ წოდებული ელექტრიჩკით, მორწმუნე უკრაინელები და რუსები მესაუბრებოდნენ წმინდა ნინოზე და საქართველოზე, როგორ საოცარი მოწიწებით სარგებლობენ. ეს ყველაფერი არის საშინლად გათელილი. ეხლა ხდება გათელვა სომხეთის ეკლესიისა, იმიტომ რომ ლიბერალურ სომხეთობა სხვანაირად ეს შეუთავსებ. შემდეგი მე ვისურვებდი, რომ საქართველოს ეკლესიაში და პირველ რიგში საპატრიარქოში კარგად გაიაზრონეს პრობლემები. შემდეგი დიდი დარტყმის ობიექტი, რა თქმა უნდა, იქნება ღია დარტყმის ობიექტი საქართველოს საპატრიარქო და ვინ მიიტანს სახელმწიფოება თუ ოპოზიცია? გაჩნია საქართველოში როგორი გეოპოლიტიკური ზემოწოლების შემდეგ რანაირი პროპორციები დაჯდება. ყველაფერი ამაზე არჩევნების შედეგზე, არჩევნებზე ბევრი არაფერია დამოკიდებული. არჩევნები იქნება ისეთი, რომელსაც გეოპოლიტიკურად უპირატეს მოპოვებული მხარე დაალაგებს. არაფერი. საქართველოში კლასიკური პოლიტიკური პარტიები არ არსებობს, გაწონასწორება შეკავების მექანიზმები არ არსებობს, პოლიტიკური პროცესი განადგურებულია. რასაც უყურებთ თქვენ, ეს არის აბსოლუტურად მართვადი პროცესი და ფულზე აგებული პროცესი, ამიტომ სხვა მიმართულებებია საჭირო გაერთიანება იმ საღი ქართველებისა, რომლებიც არაპარტიული ნიშნით, არამედ ამ ქვეყნის სიყვარულით. ახლა მთავარი არის ქვეყანა დადგეს წინა მხარეზე, თორე ბრძოლა შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის კავკასიაზე არაერთი წელი გაგრძელდება. მე დეტალურად მაგახსნილი რა ინტერესები აქვს ამერიკელებს სამხრეთ კავკასიაში, რა ინტერესები აქვს რუსეთს. ეს ინტერესები არ თანხდება ერთმანეთში, თუ გლობალური შეთანხმება არ მოხდა ორ ძალას შორის. ამიტომ საქართველოში ყოველთვის იქნება დაძაბულობის მომენტი. დაძაბულობის მომენტი შეიძლება განეიტრალებული იქნას იგივე პოლიტიკით, რასაც ახლა ატარებს ინდოეთი. ინდოეთი ართმობს თავის მიუმხრობლობის პოლიტიკას, იგი არანაირ პროვოკაციაზე არ წამოეგო, არანაირ დათმობაზე არ მიდის, თანამშრომლობს ერთ მხარესთან, თანამშრომლობს მეორესთან, მაგრამ მეუბნება, რომ თქვენს დაპირისპირებაში ჩვენი იმედი არ გქონდეთ. ნახეთ, როგორც კი პაკისტანმა განაცხადა, რომ დადგებოდა ირანის მხარეს, ინდოეთმა განაცხადა, რომ ამ შემთხვევაში ისინი დადგებიან ისრაელის მხარეს. ხო, მაგრამ ინდოეთს აქვს ერთი მოსახლეობის ძალიან ბევრი მოსახლეობა ყავს ინდოეთს, მოკლედ ძალიან შეუდარებლად რაღაც
რა წონაც შეიძლება ჰქონდეს ინდოეთის სიტყვა, შეიძლება ისეთი წონა არ ჰქონდეს საქართველოს სიტყვას, თუნდაც ჩემი ეს მოსახლეობის რაოდენობა საქართველოს სისუსტე ეს და არა ინდოეთის. ინდოეთის როდესაც რამდენიმე 2000 წლის წინ პრემიერმა სინგჰმა მოახდინა განათლების სრული რეფორმა ინდოეთში, დღეს მთელი ევროპის IT მომსახურეობას ხუთკაციანი ინდური ფილმები აკეთებენ. ამერიკაში არის ებრაელებზე გაცილებით დიდი ლობი, ძლიერი ლობი, ამიტომ ეს სხვა ქვეყანა, სხვა პერსპექტივის ქვეყანა. აბსოლუტურად. ბატონო, მე იმედი მაქვს, რომ დაძაბულობა სისხლძღვაში არ გადაიზრდება სამხრეთ კავკასიაში და მშვიდობიანად მოხდა გადაინაწილება. სასურველია რომ ვიყოთ იმედიანად, თუმცა იმედზე ჩამოკიდება მაინც არ იქნება. რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველთვის უკეთესი იმედი ვიქონია. ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილის დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა. რეკლამის შემდეგ მალე დავბრუნდები დაბრუნდებით.